მეთერთმეტე ადგილი Golden State Warriors-ი New Orleans Pelicans-ის წინააღმდეგ კარგავს ფურცლს ჯრუ ჰოლიდეი, რომელსაც არ დადეგებზე გაუშვებს სტეფ კარი, რადგან პერიმეტრის კარი კვლავ ღია დარჩა New Orleans Pelicans. Golden State-ის წინააღმდეგ ეს არ შეიძლება, კარის საცირკო გადაცემა და კლეი თომპსონის სამქულიანი. მეცხრე პოზიცია ჩარლოტ ჰორნეტსი, ნიუ იორკ ნიქსი და გაიტანეთ ხოსე კალდერონი, გადაახია მას ბურთი თავზე კემბა ვოკერმა. მერვე ადგილი მილუოკი ბაქსი, მაიამი ჰიტი და The Greek Freak გიანის ანტეტოკუმპო კრის ბოშს გადაახტა თავზე ბერძენი. მეშვიდე პოზიცია ბოსტონ სელტიკსი, ვაშინგტონ ვიზარდსი და დაცვიდან შეტევაში შესანიშნავი ბლოკშოტი ბრენდენ ბასი, რონდოს პასი და ულამაზესი სწრაფი გარღვევა რაჟან რაჟანგლიორი ბრუნდება ჩვენს ათეულში. მეექვსე ადგილი ნიუ-იორკი კლივლენდი, ამარე სახე დამალე ანდერსონ ულამაზესი ჩატენვა თავზე გადაატენა ბურთი ამარე სტაუდემაიერმა კლივლენდის ცენტრს. მოდი ჩემთან. მეხუთე პოზიცია ჩიკაგო ბულსი, ჩარლოტ ჰორნეტსი და კემბა ვოკერი თავის გვარს არ ღალატობს. ამჯერად სასეირნოდ მან ნიკოლა მიროტიჩი გაუშვა, ულამაზესი კროსოუვერი პარკეტზე გაასრიალა კემბამ ნიკოლა მიროტიჩი. მეოთხე პოზიცია მილუოკი ბაქსი დალას მავერიქსის წინააღმდეგ ბოლო წამები 105-105 თანაბარია ანგარიში და კიდევ ერთხელ მონტა ელისი მეტრო დელისით დაიშალეთ ურთულესი ბაზერბითერი დალას მავერიქსის ლიდერის შესრულებით. მესამე ადგილი ჩარლოტ ჰორნეტსი, ჩიკაგო ბულსი, ლენს დენ სტივენსონი და პაუ გაზოლმა დაღეჭა მელერი, კოლდი ზელერი გადაახტა მას თავზე. მეორე პოზიცია ჩარლოტ ჰორნეტსი, ნიუ-იორკ ნიქსი, ბოლო წამები ერთ ქულას იგებს ნიუ-იორკი, მაგრამ ამჯერად კემბა ვოკერმა თავად გაისეირნა ნიუ-იორკ ნიქსი სამწამიანში, კიდევ ერთი მატჩი მოაგებინა თავის გუნდს კემბა ვოკერმა. და პირველი ადგილი ლოს ანჯელეს კლიპერსი, ფინიქს სანსი, ბოლო წამები ორ ქულას აგებს LA გრიფინდორ, ბლეიკ გრიფინის სასწაულის სამქულიანი, ეს ძალიან იშვიათად ხდება. გულდასაწყვეტია ფინიქსის გულშემატკივრებისთვის, პიჯეი ტაკერი გულზე ნაკერი, ბლეიკ გრიფინი კი ჩვენი ათეულის პირველ ადგილზე.